კონკურენციის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის განცხადებით, გასული წლის მარტიდან დღემდე ყველა ტიპის საწვავის ღირებულება ერთ ლარზე მეტად არის შემცირებული. ირაკლი ლექვინაძის განმარტებით, შესაძლოა ბაზარზე ადგილი ჰქონდეს კომპანიების მხრიდან არა კეთილს ინდისიერ ქცევას, მოკვლევა უკვე დაწყებულია და შედეგები თებერვალში გახდება ცნობილი. აგვისტონდან დღემდე ჩვენ ეკონომიკური ანალიზი აღნიშნული საკითხის პრაქტიკულად დასრულებული გვაქვს, ხუთი მსხვილი კომპანია და ასევე სხვა მასთან დაკავშირებული და ამ თემასთან დაკავშირებული კომპანიების გამოკითხვებიც არის პრაქტიკულად დასრულებული, ინფორმაციები კომპანიებისგან პრაქტიკულად მიღებული გვაქვს ყველაფერი. ეხლა მიმდინარეობს დამუშავება აღნიშნული ინფორმაციის და ჩვენ ვარაუდობთ, რომ თებერვლის თვეში ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილებას, ან შუალედურ გადაწყვეტილებას გავაცნობთ დაინტერესებულ მხარეებს. შესაძლებელია და მოსალოდნელია ფასის კორექტირება შემცირების მიმართულებით. დღევანდელი წინაპირობები ჩვენ ამის თქმის საფუძველს გვაძლევს.